კასპის მუნიციპალიტეტის საკრებულო საპატიო მოქალაქის წოდების მინიჭების წესი დაამტკიცა. კასპის მერი ვახტანგ მაისურაძე ამბობს, რომ საპატიო მოქალაქის წოდება კასპობის დღესასწაულზე ხდებოდა, თუმცა პანდემიიდან გამომდინარე ეს ღონისძიებები შეწყვეტილი იყო. საჭირო გახდა ძველი დებულების ახლით შეცვლა. საკითხზე საკრებულო მიმსჯელა და დადებითი შეფასება მიიღო. საპატიო მოქალაქის წოდების მინიჭება ბოლო ორი წლის განმავლობაში პანდემიიდან გამომდინარე სადაც ვერ ჩავატარე ძირითადად კასპობას ხდებოდა ხოლმე და ვერ მოხდა კასპობის ჩატარება შარშან გვინდოდა, მაგრამ გარკვეულწილად ხარვეზი იყო იმ ძველ დებულებაში, მოხდა ამ დებულებაზე მუშაობა ერთობლივად როგორც მერიის საკრებულოს თანამშრომლების მხრივ და დამტკიცდა ამ მიმდინარე საკრებულოს ხდომა.